მოგესალმებით Minecraft-ის სამყაროში. წარმოგიდგენთ ზღაპრის სცენარს, წყილი და ჭიანჭველა. აუზში ჩავარდნილ ჭიანჭველას ესაჭიროება დახმარება. წყილმა უნდა შეასრულოს გარკვეული დავალებები, რათა შეძლოს მეგობრის გადარჩენა. აუზის გვერდით ხედავთ არამოთამაშე პერსონაჟს, მასწავლებელს. Mastan მიახლოებისას თუ მაუსის მარჯვენა ღილაკს დავაწყაბებთ, გამოვა ინფორმაცია, სადაც ის გვაძლევს მითითებებს და დავალებებს თუ რა უნდა შევასრულოთ. აქ მასწავლებელი გვაძლევს მიმართულებას, რომ გავუყვეთ წითელ ხალიჩას და სადაც შეგვდება კვლავ მასწავლებელი, იქ გვექნება ახალი დავალება შესასრულებელი. აუზის გვერდით ასევე განთავსებულია საინფორმაციო დაფა, სადაც მოთავსებულია ტექსტი ზღაპრის დასაწყისის შესახებ. დაფის გვერდით მოთავსებულია ყუთი, რომელშიც დევს ფოტოაპარატი და პორტფოლიო, რომელიც დაგვჭირდება ზღაპრის დასასრულს, რათა გადავუღოთ ჩვენს მიერ შექმნილ სამყაროს ფოტოები. აუსთან ასევე მოთავსებულია ორი დაფა, რომელზეც განთავსებულია ინფორმაცია წყლის საარსებო გარემოს შესახებ და ასევე მეორე დაფაზე მოთავსებულია ინფორმაცია ჭიანჭველების საარსებო გარემოს შესახებ. თუ გავუყვებით წითელ ხალიჩას, გზად ჩვენ შეგვდება კვლავ მასწავლებელი, რომელზე დაწკაპებითაც ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას თუ რა შევასრულოთ. მოდით გადავხედოთ სამყაროს ზემოდან თუ როგორ გამოიყურება ის. თუ დავაკვირდებით წითელ ხალიჩას, ხედავთ რაოდენ ცელ ტერიტორიაზეა დავალებები შესასრულებელი. ასევე ხედავთ ჩვენ ხალიჩის დასასრულსაც, რაც იმას ნიშნავს, რომ აქ არის უკვე ბოლო დავალება ზღაპრის დასასრულის. გისურვებთ ყველა ეტაპის წარმატებით გავლას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.